მოკლედ, ნუ აქ ახლოს ვცხოვრობდით ჩვენ და ნუ ეს ამ კორპუსის ექსტერიერი მე ძალიან მომწონდა და რეალურად აი ამ ლამაზმა არქიტექტურამ გამიჩინდა სურვილი, რომ შემეძინა ბინა რეალობაში. აქვე გვაქვს სამსახურები, აქვე არის ჩვენი სტუდიები და ამიტომაც ახლოს გვინდოდა ეს ჩვენი ბინა რომ ყოფილიყო. და რა თქმა უნდა, როგორც რატიმ თქვა, ექსტერიერი ისე მომეწონა ეს გარეთა ვიტრაჟები, თვითონ მთლიანად შენობა, რომ ძალიან დავინტერესდით და ამიტომაც შემოვედით კორპუსში და ვნახეთ ჩვენი დღევანდელი ბინა. ზოგადად ორი კრიტერიუმი არის ჩემთვის პირადად, როგორც მყიდველის. ეს არის პირველი კომფორტი, კომფორტში იგულისხმება ადგილმდებარეობა ერთი, ვიზუალური კომფორტი. ეს ყველაფერი საკმაოდ კარგად აქვთ დაგეგმარებული. არანაირი დისკომფორტი არ მაქვს ამ მხრივ. იდეალური ადგილია და ნებისმიერი კომუნიკაცია ძალიან მარტივად შემიძლია სრულ თბილისში. და მეორე ეს არის ხარისხი. კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ საკმაოდ კარგი მასალით არის ეს ყველაფერი გაკეთებული. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ალბათ ის, რომ ჩვენ კომფორტული გარემო შეგვექმნა და ეს ძალიან დასაფასებელია, რითიც შეეძლოთ გვეხმარებოდნენ და აი აქ გვქონდა გამყოფი მტიხარი, ნუ ეს მისაღები იყო ორ ნაწილად გაყოფილი და სამზარეულოს კუთხე კი, სამზარეულოს სანაკე იყო და ჩვენ ეს ამ ყველაფერს გაერთიანება გვინდოდა და თავიანთი ხარჯებით ჩვენ რეალურად არაფერი არ გამოუთმევია ჩვენთვის, მოიყვანეს ხელოსნები, დაშალეს კედელი, მოაწესრიგეს და ზუსტად ისეთი დაგვახვედრეს, როგორიც გვინდოდა და კი, ეს ძალიან მოგვეწონა და სულ სხვა ხიდვი გვქონდა, როცა ერთიანი სივრცე დავინახეთ ამ კი, და ამ ყველაფერზე რო ზრუნავენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. საკმაოდ დიდი უპირატესობები აქვს ბიუჯეტური ფასი ხარისხთან შედარებით. ამიტომ ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო კომპანია ბაზარზე და უნდა რეალურად იჩქარო, რომ ესეთ კარგ კომპანიებში შეიძინო ბინა და არ დაგასწრონ მარტივად რო ვთქვათ რა. ამიტომ ბევრი ფიქრის გარეშე გირჩევთ, რომ შეიძინოთ აქ ბინა და 100%-იანი რეკომენდაცია ჩემი.